მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე. მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ულამაზესი ტარო. თვის ბოლომდე რამდენიმე დღე დარჩა? 5 დღე. 25 აპრილი, 26 აპრილი, 27 აპრილი, 28, 29 და 30 აპრილი. ა, 6 დღე. 6 დღე. 6 დღე დარჩა თვის ბოლომდე. ვნახოთ ეს 6 დღე რითი იქნება გამორჩეული, რითი იქნება აღსანიშნავი თქვენთან და ჩემთან მიმართებაშიც. მეც თქვენთან ერთად, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და მეც ვიქნები თქვენთან ერთად. ვნახოთ აი ეს 6 დღე თვის ბოლომდე როგორ ხედავს ამ 6 დღეს და რომ როგორ ხედავს. ჩვენ ყველამ ვიცით ჩვენი ჩანაფიქრები, ჩვენი გეგმები და ყველას გვინდა რომ აი კარგად განხორციელდეს, კარგი რამეები მოხდეს, ხო? აი ჩვენს ჩანაფიქრებთან დაკავშირებით. და მოდით აი შევეკითხოთ ახლა რა ჩვენ ჯერ არ ვიცით და რასაც ველოდებით რომ თვის ბოლომდე უნდა ასრულდეს, თვის ბოლომდე უნდა დასრულდეს, თვის ბოლომდე უნდა განვითარდეს ეს რაღაცა პროცესები, უნდა მოხდეს რაღაცეები, პირველი ნაბიჯები, რასაც შემდეგ მოყვება დანარჩენი პროცესები, ხო? ჩვენი ჩანაფიქრის. მოდით ვნახოთ თვის ბოლომდე აი ეს რამდენიმე დღე როგორ ჩანს. მოვახდინოთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩავიფიქროთ ჩვენი რაც გვაქვს, ჩვენი გეგმები. ვნახოთ აბა. პირველი არკანი. ზოგადად, საერთოდ როგორ ვხედავთ აი ამ რამდენიმე დღეს თვის ბოლომდე, ზოგადად როგორი ხასიათის იქნება, ხო? როგორი ხასიათის. თქვენი ჩანაფიქრი, კონკრეტულად თქვენი ჩანაფიქრი როგორ ჩანს, ვნახოთ. კონკრეტულად თქვენი ჩანაფიქრი აქ ჩანს 7-იანის კვერთხები. თქვენი მონდომება, თქვენი ძალისხმევა ჩანს და თქვენ მთავარი კვერთხი გიჭირავთ ხელში. მართალია დიდი ძალისხმევა, დიდი ფიქრის ხარჯზე, მაგრამ თქვენ მაინც მაღლად გეხართ, ხო? აი იმ რაღაცა პრობლემაზე თუ პრობლემებზე მაღლად გეხართ. აბა ვნახოთ შემდეგ თვის ბოლომდე, თვის ბოლომდე როგორ ხედავთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. თვის ბოლომდე თქვენი ჩანაფიქრი ჩანს ძალიან კარგად. 4-იანის კვერთხები, მიზნის მიღწევა და შეყვარებულები. Ну, ვინ შეყვარებულია და ვინ ჩაიფიქრა აი ასეთ სასიყვარულო ურთიერთობაზე და ვინ ჩაიფიქრა სხვა რამეზე, ну, იმასთან დაკავშირებით აქ ჩანს ძალიან ცივი ჰარმონიული აი ესეთი დამოკიდებულება ამ საკითხთან მიმართებაში. მოდით ვნახოთ ახლა სათითაოდ დღეების მიხედვით. 5-6 დღე დარჩა, ხო? აბა ვნახოთ. პრინციპში ვიდეო აიტვირთება ხვალ და ანუ 5 დღე გამოდის უკვე თვის ბოლომდე, 5 დღე. აბა ვნახოთ. დღეს აიტვირთება და ხვალ იქნება პრემიერა. ხო, პირველი დღე. მეორე დღე. მესამე დღე. თქვენ შანაფიქთან დაკავშირებით ვეკითხებით დაროს. პირველი დღე, ანუ 25. დღეს არის 25 აპრილი. 25 აპრილი. 26 აპრილი. 27 აპრილი. აი ესე, ნახეთ. 25 აპრილი, აქ არის სამართლიანობის არკანი. სამართლიანობა. აი რაღაც ისეთი სიტუაცია ახლა მე ასე გავშიფრავ, მე ასე ვშიფრავ ამ არკანს, რომ რაღაცა კანონზომიერად ხდება, აი ეს პრობლემებია თუ ის საფიქრალია თუ აი ეს რაც არის ის ფიქრი, რაზედაც ფიქრობთ თქვენ ცხოვრებაში, სამყაროდან მოვლენილი, სამყაროდან უკვე დაგეგმილი, რომ თქვენ ეს პერიოდი უნდა გაიაროთ, თქვენ ეს პრობლემები უნდა გაიაროთ, თქვენი გასავლელია ეს გზა, ეს არის თქვენი ბედის გზა. აქ ჩანს ნახეთ 2-იანის მონეტები. 2-იანის მონეტები, ეს არის რაღაცა სტაბილური სიტუაცია, სტაბილური ფიქრი, სტაბილური განცდები.
და ამოვიდა, ესე იგი 25 26 27, ეს არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები არის ესეთი სიტუაცია, რომ ფიქრობთ თქვენ, რომ აი შევდგა ნაბიჯი თუ არ შევდგა ნაბიჯი. რას მომიტანს ეს სიტუაცია მე, რომ ახლოს დავდგი ამ სიტუაციასთან? რას მომიტანს? და აი ამ ფიქრებში ხართ, იცით? ამ ფიქრებში ხართ და ამ განცდებში ხართ, რომ აი ფიქრიანი ხართ, იცით? ამის თავი აქ ტკივდეთ, რომ თქვენ ბევრს ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით. რა იქნება, როგორ იქნება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში 25, 26, 27-ში ეს ჩანაფიქრი არ ჩანს ამისი ასრულება. ანუ აქ არის უფრო წინა პერიოდი, გესმით? წინა პერიოდი ვნახოთ. ვნახოთ, აბა, ესე 25, 26, 27, 28, 29, 30. ვნახოთ. 28, 29, 30. 28. 29 1 წამით 29 28 29 30 თუ 28 29 ა როგორ იყო 25 26 27 28 29 30 აი ესე 28 29 30 აი ესე შემოკარგებო. ნახეთ, ეხლა შეხედეთ ამ სიტუაციას. ექვსიანის მონეტები, მოიცა, აქამდეც მივალთ ეხლა. აქ ჩანს ექვსიანის კვერთხები, ეს ექვსიანის ხმლები. ეს არის სიტუაცია, ან ვინმე, ვინც გვერდში დაგიდგებათ თქვენ. აი ეს ვიღაცა თუ ეს რაღაცა, რაღაცა სიტუაცია თქვენ გეხმარებათ, რომ სამშვიდობოს გადაგიყვანოთ. მერე ჩანს ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები, ეს არის დიდი ძალის ხმევა, ენერგიის ხარჯვა, ფიქრი. ფიქრი ამასთან დაკავშირებით, როგორი იქნება, რა იქნება. გესმით? აღწევთ რაღაცას, აი უახლოვდებით თქვენ შანაფიქრს. ამის შემდეგ ამას მოყვება ექვსიანის მონეტები. ექვსიანის მონეტები, ეს არის ღვთის მადლი. ღვთის მადლის კარტი, აბა შეხედეთ, ნახეთ, დახმარება სამყაროდან. ვიღაცის ხელით, ვიღაცის საშუალებით. ეს არის 30 აპრილი უწევს, 30 აპრილს. 30 აპრილს იქნება დიდი დახმარება სამყაროდან, შეწევნა, ასე ვთქვათ. შეწევნა, და ეს უკვე ძალიან კარგია. ესე იგი, უკვე მივუახლოვდით ხო თვის ბოლოს. ვნახოთ ეხლა ეს შეწევნა და ეს ჩანაფიქრი. კი ბატონო, ეს ერთი ეტაპი. ეს ერთი ეტაპი წარმატებულად ჩანს, აი აქ. მოდით ახლა მოკლედ შევეკითხოთ ჩვენ აი ეს დახმარება, აი ამ დახმარებას რამდენად სიკეთეში მოიხმართ, რამდენად წაგადგებათ, რამდენად დაგიდგებათ სამყარო ბოლომდე აი ამ თავისი დახმარებიანად. ხელი ხომ გამოგიწოდათ, ნახეთ? ხელი გამოგიწოდათ სამყარომ, ხო? გამოგიწოდათ ხელი, დახმარების ხელი. აბა ახლა ვნახოთ რამდენად ბოლომდე, აი როიტყვიან, რამდენად ბოლომდე გამოგადგებათ, რამდენად ბოლომდე დაგიდგებათ სამყარო. ნახოთ. ამ ჩანაფიქრში, ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით ვსაუბრობთ. ნახოთ. აჰა. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, სასიამოვნო სიტუაცია, და თქვენ ჩანხართ გამარჯვებული, ხალხო. 22 არკანი ჩანს. თქვენ ხართ შემომქმედი თქვენი ცხოვრების. ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, გამოჯანმრთელდება. ბევრად უკეთესად იგრძნობს თავს. ვისაც პირად საკითხებში აქვს პრობლემა, აი ეს ყველაფერი დარეგულირდება. თქვენ შერიგდებით, დაგიბრუნდებათ ოჯახიდან წასული მეუღლე, დაბრუნდება პარტნიორი, ურთიერთობიდან გასული, დაგებრუნდებათ. გესმით? აი რაღაც ესე. და აი ეს არის კიდევ თავარი, ეს არის თქვენ მსახიობი კი არა, და რა ქვია იმას, შემომქმედი ხართ თქვენი ცხოვრების. თქვენს ხელშია ეს თქვენი ბედი. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების სცენარისტი. სცენარისტი წლების მანძილზე, წლების, შეიძლება თვეები იყოს, შეიძლება წლები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიდი ხნის მანძილზე აი რაღაც პრობლემა იყო გამჯდარი თქვენ ცხოვრებაში, და აი ამ პრობლემის მოგვარება ხდება, ამ პრობლემებზე
მაღლადგებით, ხო გესმით? Და ვისი დახმარებით? რა თქმა უნდა, სამყაროს დახმარებით. Მადლობა სამყაროს, მადლობა ჩვენს ფარველ ანგელოზებს, რომლებიც გვიდგანან გვერდით, რომ სამყარო გვიცა, სამყარო ზრუნავს ჩვენს ჯანმრთელობაზე, ჩვენს კეთილდღეობაზე, ჩვენი ოჯახების აღდგენაზე, ჩვენს სიყვარულზე, აი ამ ჰარმონიულ ურთიერთობაზე და მადლობთ სამყაროს ამ ყველაფრისთვის. ფინანსური შეწევნისთვის მადლობთ. ყველაფრისთვის მადლობთ. Და ნახეთ, აქ მეორებს კიდევ აი ეს არკანი და არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ აი ეს არკანი, ნახეთ. ანგელოზები შარავანდედით. აი ფარველი ანგელოზები. ესენი არიან ჩვენი მფარველი ანგელოზები. მეც თქვენთან ერთად, იმიტომ რომ ეს არის აჯარო გაშლა. ჩემ თავსაც გულისხმობდი მე ამ გაშლაში. თქვენც და მეც. აი ესეთი მშვენიერი პასუხია. ანუ ვისაუბრეთ რაზე? თვის ბოლომდე დღეები როგორ ჩანს თქვენთან, ჩემთან მიმართებაში? მე კმაყოფილი ვარ. ღმერთმა ქნას რომ ასრულებულიყოს აი ეს პასუხი. ღმერთმა ინებოს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ და მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო. თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.